minimaluri standardebis shemoghebis shemdeg etapebze shenobebs energoklasebi mienicheba. Ekonomikis saministro ukve mushaobs da tsilis bolonde mzad ikneba shenobebis energomakhasiatebulobebis sertifitsirebis tsesebi rats imas nishnavs rom shenoba romelis eksploatatsiash sheva unda gaachndes energo sertifikati tu romel energoklas miekneba is. Minimaluri energoefectivitatea standarde bism cone șenoba, momavalshi D clas mie kutneba, UKTS-i standardi tashenebluski an B clas mie nicheba. Tsvlebebis amokmedebis shemdeg energoklasis sertifikatis tsardgena savaldeblo ikneba shenobis an partis garqidva gakirabis shemtkhovashits. Energoefectivitatea tsentris khemzvanelis informatsiit aghnishnuli tsvlebebi zalashi momavali tsilis bolomde sheva. Raitabzi este amușeobi detaliu de pildă pe reterși în încă efectură obi centris Hamzvaneli Gheorghe Abulașuri și Agurteva studiași și Levan Gahelaze, Citadelis Comerțiului Directorii Custom Rob, Sramontan Irtațați în încă efectură masală obi supirate sau obze, dar mă ocumare vlobis în hrida narse, bul mă tronem ze vi sau brept, madluba stum robi stuist, un sa vidret cu intangat nu ostum, uit mindaro, uit mindaro, pentru în Gheorghe Ciarto pildă pe reterși, romelit economice sa ministru și șeful tris paralel urat cu irteba, dream și dobi sa pentru în Gheorghe მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Რა არის სისტემები, რასაც დღეს განიხილავთ ეკონომიკის სამინისტროში და ვინ ესწრება დღევანდელ შეხვედრას? მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. პრინციპში ზუსტად იმ საკითხებზე ვსაუბრობ, რაც შესავალში იყო. ანუ სერტიფიცირების საკითხები, სისტემის ამუშავება, რომელმაც უნდა უზრუნველყოს შენობების ენერგეტიკული სერტიფიცირების პროცესები. Da, nu vestrebi în rogort economicii sa ministru sa romat genlevi, a sa vestrebi sa vestrebi expertevi, da, adgilobrivi profesionalul, profesionalul sa zugatoev. Ჩვენ sa ubrovdit energoefectul masalevis haris hebze. Da, ჩვენ ma stumle bavnișne som, și sa zlebelia, cam o kenebuli ikna sa energoefectul masalevi, tumca garka uli periodis, kan malobași, mati estui seba dakar guli iknas, dar realurad, esegi, ფურცლებისთვის და დამადასტურებელი დოკუმენტების გამო იქნას გამოყენებული. Ეს რისკები როგორ არის დაცული, თუნდაც საკანონმდებლო დონეზე, ან ამაზე თუ არის მსჯელობა? Ეს საკითხები უფრო იურიდიული საკითხებია და კანონის მოთხოვნების დაცვის აღსრულების საკითხებია, რომლებიც ენერგოეფექტურობის კანონმდებლობაში ასახულია. Da, ყველა საბუთის გაყალბებას ასოციაციას იწვევს ჩემში. Da, ალბათ უფრო სხვა ორგანოების მიერ უნდა კონტროლდებოდეს. Ჩვენ ვმუშაობთ, რომ სერტიფიკატი შესაბამისი იყოს საპროექტო დოკუმენტაციასთან, როდესაც შენობა ჯერ აშენებული არ არის, შენობა შესაბამისი იყოს საპროექტო დოკუმენტაციასთან და შენობის რეალურ ენერგომოხმარებასთან იყო შესაბამისი სერტიფიკატი. ბატონ გიორგი, როდის განისაზღვრება კლასები შენობების, აი ამ თემაზე თუ არამე კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული, ან დღეს თუ მიდის ამაზე მსჯელობა? 2025 წლიდან ეს მოთხოვნა იქნება უკვე ძალაში შესული. Და ყველა ტიპის, ანუ მომავალ წლის ბოლომდე დასრულდება პროცესები. Amitor ak profesionalebis momzadebastan aris autorizatsiis anu institucionaluri da pirovnuli unarchveobis gazlieroba saciro romelsats saertashevso programebis dakhmarebit igebs sakhelmtsipo da rodesas es sistema juridiul dokumentatsiastan ertat zadikneba momoval tsilis bolos 2025 tsilis yanidan amokmedeba sertifitsirebis dges 4 tvis თვის თავზე რა სტანდარტის გვაქვს მიღებული, ის მინიმალური დღეს მთავარი გამოწვევა რა არის? Მინიმალური მოთხოვნებთან დაკავშირებით გამოწვევა არის ის, რომ რიგი საკითხების, რომლებიც ნებართვის მიღებისას მოითხოვებოდა მუნიციპალური შესაბამისი ორგანოების მიერ, არ იყო გათვალისწინებული საპროექტო დოკუმენტაციაში და არქიტექტორებს, როდესაც ნებართვის მოთხოვნა შეაქვთ, ეხლა უწევთ განახლონ ისინი და ასახონ ისეთი დეტალები, რაც დაკავშირებულია ენერგოეფექტურობასთან. Მე ვფიქრობ, რომ რაიმე სისტემური ხასიათის პრობლემასთან ადგილი არ გვაქვს. Არანუ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში არის გადახრები, ხშირ შემთხვევაში უწევთ გაასქელონ მაგალითად კედლების ფართობები, ან ჩაანაცვლონ
პირველად განსაზღვრული საამშენებლო მასალები, უფრო ენერგოეფექტური, რათა მინიმალურ მოთხოვნებთან შესაბამისობა უზრუნველყოფილი იქნას. Ანუ სისტემური პრობლემები არ არის, მაგრამ რაღაც წვრილმანი სამუშაოები ხდება ხოლმე ინდივიდუალურ პროექტებს. Მინიმალური მოთხოვნები იქნა ძალიან ბევრჯერ გაჟღერებული. Როდის შეიცვლება და როდის გახდება ეს მინიმალური მოთხოვნები შედარებით უფრო მაქსიმალური, ესე რომ ვთქვათ. Და რა იგულისხმება მინიმალურიდან მოთხოვნების ზრდაში? Რას უნდა ველოდებოდეთ და სექტორი რისთვის უნდა იყოს მზად? Minimaluri მოთხოვნების გამკაცრება არ შეიძლება ვთქვათ, რომ გადახედვა გამკაცრებისკენ იყოს, გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება შერბილებისკენ იყოს გადახრა. Ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რას გვაჩვენებს ეგრეთ წოდებული პერიოდული ხარჯთეფექტურობის ანალიზი, რაც არსებული კანონმდებლობით 5 წელიწადში ერთხელ მოეთხოვება ეკონომიკის სამინისტროს. Ანუ ყოველ 5 წელიწადში ერთხელ გადაიხედება მინიმალური მოთხოვნები, თუმცა გადახედვა ნიშნავს თუ არა ცალსახად ან შეცვლას, ან გამკაცრებას, ამას ანალიზის საფუძველზე, ეს გადაწყვეტილება ანალიზის საფუძველზე მიიღება. Იქიდან გამომდინარე, რომ ნებართვები ახლა რაც გაიცა უახლოეს პერიოდში ამათი მშენებლობა, როცა დაიწყება უკვე მოუწევთ ამ სტანდარტებზე გადაწყობა, უნდა ველოდოთ თუ არა გაძვირებას კიდე უფრო მეტად უძრავი ქონების, თუ შეიძლება რომ ამ ნიშნულზე რაც დღეს არის შენარჩუნდეს? Მე არ ვფიქრობ, რომ ამან შეიძლება გაძვირება გამოიწვიოს კიდე უფრო. Თუმცა მშენებლობის პროცესის თვითღირებულებაზე რასაკვირველია გავლენას მოახდენს პირველ ეტაპზე. Მადლობა ბატონ გიორგი, თქვენი დროისთვის. გიორგი აბულაშვილი ენერგოეფექტურობის ცენტრის ხელმძღვანელი გვერდებოდა გადაცემაში და ბატონ ლევანთან უნდა დაუბრუნდეს სტუდიაში. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენს ქსელში რამდენად გაიზარდა ენერგოეფექტური მასალების ჩამონათვალი, რომელსაც მომხმარებელი ითხოვს? Პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. Პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ენერგოეფექტური მასალების მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება. Ჩვენ დაახლოებით 5 წელია უკვე ვახორციელებთ კონკრეტულად ამ მიმართულებით სხვადასხვა მასალების იმპორტს სხვადასხვა ქვეყნებიდან და უკვე დღეს თითქმის ყველანაირი ასორტიმენტი გვაქვს, რომელსაც ითხოვს ქართული ბაზარი. Ეს იქნება თბოიზოლაცია, ხმის იზოლაცია, აკუსტიკური იზოლაცია და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად ეს არის მოთხოვნადი ქართულ რეალობაში. კი. დაახლოებით 5 წელია, რაც ამ პოზიციებზე გაიზარდა მოთხოვნა ძალიან და წლიდან წლამდე ყოველთვის იზრდება. ეხაც წინა წელთან შედარებით გვაქვს დაახლოებით 2 მაგი იზრდა, შემდეგ წელსაც ესე ველოდებით დაახლოებით ამ ხელა რა. Და არის ძირითადად უფრო B2B სექტორიდან გამომდინარე, თუ თვითონ მომხმარებლის ქცევა შეიცვალა და თუნდაც კერძო სახლების მშენებლობის ნაწილში ისინი ითხოვენ უკვე, რომ გამოყენებული იქნას ენერგოეფექტური მასალები. Რა თქმა უნდა, ზრდა დაიწყო B2B სექტორიდან, იმიტომ რომ კანონმდებლობა იყო მიღებული 2022 წელს, რომლის მიხედვითაც რაღაც კონკრეტული შეზღუდვები დაუწესდათ მშენებლებს და დეველოპერებს, მაგრამ ამის შემდეგ უკვე ცნობადობა გაიზარდა, როგორც რა თქმა უნდა B2B-ს სხვა სექტორში, მთლიანად გაზრდილია ცნობადობა B2B სექტორში, მაგრამ უკვე წამოსული არის ფიზიკური პირების მიერ, ვინც აშენებს ასე ვთქვათ კერძო სახლებს, როგორც ქალაქში, ისე ქალაქგარეთ, მათგან მოთხოვნა კონკრეტულად ენერგოეფექტურ მასალებზე, მაგალითად თბოიზოლაციაზე, ქვაბამბაზე, მაგალითად ან აკუსტიკურ იზოლაციაზე და ხმის იზოლაციაზე. ასე რომ უკვე კომპლექსურად არის მოთხოვნა ჩვენთან, როგორც საცალო მიმართულებით, ისე B2B მიმართულებით. ფასის ნაწილში რა სხვაობა ენერგოეფექტურ და ენერგოეფექტურ მასალებს შორის, ტექნიკას შორის იგივე და ასე შემდეგ? Ჩვენ გვაქვს ყველანაირი შეთავაზება ჩვენი მომხმარებლებისთვის, როგორც დაბალი სეგმენტი, ისე საშუალო და მაღალი, მაგრამ ფასის სხვაობა არის დაახლოებით ყველაზე დაბალსა და ყველაზე მაღალ შორის დაახლოებით 50%. და სარგებელი ამ ყოლაფრიდან გამომდინარე? სარგებელი ბევრად მეტი აქვს. ბევრად მეტი აქვს თუ იყიდის. ისმით ეს ყოლაფრიდან მომხმარებლებს. ეს საუბრობთ ახლა სეგმენტურად. დიახ. თუმცა იქ ესე რომ დავსვათ კითხვა, მაგალითად ავიღოთ პირობითად ქვაბამბა. დიახ. ან არ ვიცი, ბლოკი რაზეც საუბრობდით, ან კარფანჯარა, სტანდარტული პირობითად ღირს რაღაცა X-ი და რამდენად ძვირი ღირს ენერგოეფექტური იგივე სახის პროდუქცია. Ну დაახლოებით რომ ვისაუბროთ. 35%, სადღაც 15 ლარი ღირს, 16 ლარი ღირს ქვაბამბა, კარგი ხარისხის, ხოლო მინა ბამბა, რომელიც უფრო ასე ვთქვათ მოძველებული ვარიანტია და ქვაბამბა ჩაანაცვლა მინა ბამბა, ის ღირს დაახლოებით 10-11 ლარი.
Am ochiară blubis că tu cine bine blubis care scris gazdili. Am fizicul bine bicișem păvăși. Tu câte ismites au promagali pasiile litaris când bine blubis Andra Sergebeli șeit la bai costul bicișem. Thaui din rătcoa unșele bă fizicul bine bicișe de au promaitat arăcut informații amaze uidre bitubi. Am ochiară blubis fizicul bine bicișe de bitubi. Am ochiară blubis că în tauză tu pasă consultații bicișe de zâlian de dresuri scârjau timașiro. Am adamiane marogos businessi armandgenle bai se fizicul ma bine ma caigon este tauari upi. Rătăcire sau băbi răzgășnii energofactor produsepsi. Rătăcirile modis energofactorii doar pentru tușe gutile, ci avșa lot fiind gătul oscat energofactor, dar energofactor masale este esențial din slam de ramdean tăcuit nepsir de 100% lopit. Da, xloibit, exclu au muzdat, au muzdat ziare. Magram samit listen იყო მაგალითად 80% energoefekturi მასალები. Ეხლა უკვე 50-50-ია. Შემდეგ წელს უკვე გეგმავთ რომ დაახლოებით 30%-ამდე დავიყვანოთ არა energoefekturi მასალების წილი და დრო წლიდან წლამდე ალბათ გაქრება კიდეც, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის. ეგანო საუბრობდით რომ საკმაოდ რთული მდგომარეობა გვაქვს მუშახელის მხრივ. დიახ და ამ კუთხით energoefekturi მასალების აუცი მონტაჟი ხდება თუ გამოყენება რაღაცა სხვა სპეციფიკებთან არის დაკავშირებული თუ რამდენად არის ბაზარი ამისთვის სადა? Ჩვენ ყავს 7-კაციანი საინჟირო ჯგუფი, რომელიც ემსახურება როგორც B2B მომხმარებლებს, ისე ფიზიკურ პირებს. Უფასოდ, რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად მოგვსულია ისეთ შემთხვევა, რომ მისულან ჩვენ ინჟირები საიტზე, თვითონ ობიექტზე და იქ აუხსნიათ ხელოსნებისთვის როგორ უნდა დაამონტაჟონ ესა თუ ის მასალა. Რა თქმა უნდა, ახალ მასალასთან როგორ გვაქვს შეხება, ამ ყველაფერს ჭირდება დატრენინგება, ჩვენი ინჟირების და ჩვენი გაყიდვების გუნდის ტრენინგდება ყოველ კვარტულად, მოდი ესე ვთქვათ, სხვადასხვა წამყვან კომპანიებში, როგორც არის სენგობენი, პაროკი და ასე შემდეგ. Რომელი ქვეყნებიდან შემოგაქვთ? Საფრანგეთი, გერმანია, რუსეთი, ჩინეთიც სხვათაშორის ეხა უკვე მოდის ფასშიც. Concurenția suceau sta haris xit, turketi, zalian didi bazaria, da, Azerbaijan, scotașori, zalian didi bazaria, ciuens mezoblat. Azerbaijan xit, bat, armă, bat, armă, bat, penoplastis, magal, penoplexis, podiș. Ai, da, risis, masale, bi, rad, razet, șeid, leba, it, costro, energoefecturia, dar o țarmă, uit, gino, terti, bini, san, sahris, șenebloba, ramasale, bi, șeid, leba, it, cost, gamo, keneb, energoefecturia, sabolot, mi-i vot, realura de energoefecturi sahli, da, ar șeid, ce s-a dat, acolo, derti, națili. Energoefecturi. Ai istoric, it, hoada, sui, tim, dar, uit, ca să-ți coniar, am hot, cu abamba, studa, enebs. Is și un cireps, mai fizicul cireps, absolut, estetic, itchovilo, cazis, cada saha din omul distruirii, modi, tauat pune polo cersta, mecneba, naclebi, cada saha de se arhteba, imitor, tatmuneba, stuva, etepta, energoefecturoba, tukunda, auzilva, tunda, gavoketot, este complexura, tauna gavoketot, ca erti nacili, an erti concretului productit. Ert sahze, ert binaze, ceulebluvat, ceuleba gamoiqveno rogorc penoplexi, ise XPS-i, kvamabastan ertat, rogorc pasadze, ise shignit. Ra tkma unda, cersa cirdeba datruneba, imito ro rogorc ki haeri, ase vtkvat, ipovis gzas gasasvrels, ik qolotvis shemovasva haerits da es haeri daikargeba, sitpo daikargeba. Shesavamisad es unda moxtes ragatsa vakuumis mzgavsat, ro sheukrat mtliani bina an sakhli. Ro armoxtes gadineba sitkos. Kargi, ta zalyan moklet 2023 tslis dasrulobamde chota dro darchenili samshenoblo sektoristvis da dargistvis mishnolovani tseli iqo tavat masalebis zarmo importeri kompaniebistvis rogoria tseli ram ram mishnolobze gadiqart. Chven gegmebi ratkhona shevasrulet zog kategoriashi gadacharbebitats fasebi printsipshi shemtsirebuli ari. Sakmaut, როგორც metalze, ise energoefektur masalebze, magram molodinebi ძალიან კარგია, ვფიქრობთ რომ დაახლოებით 7-8 წელი ტრენდი აღმავალი იქნება და არ იქნება შეჩერება, ასე ვთქვით. Მზადვართ შემდეგი წლისთვისაც. Დიდი მადლობა. Დიდი მადლობა მოწვევის. Ლევან გახელაძე, ციტადელის კომერციული დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.